მანძითა. ე, ჯეკა, გააჩვი შენი ძაღლი და დამოვტყარ. გამოდი აქეთ, ე, ჩემი ძმა კაცია იქ. გადი მეთქი, შენი გადი, გადი, გადი. გამოდი. ე, მოიცა, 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 არა, არა. შენი დამოვტყარ და. დუ და და. ვაიმე დედა, რა შვება ეს ბავშვი, რა ცელქია? ჭამე. რა ჭამე პატარა. ჭამე, ჭამე. ჭამე, ეხა თუ ჭამ. ვაიმე, მე მგონი ძუძუ ამახია. კარგად მოზევნეთ რა, აი მანდარის ყველა ვარიანტში. ეს იმიტომ რომ არ ეპოვნათ რაღაცების ჩავყარეთ. უფრო როგორ მათ არის ეგ ბრილიანტი მანდარი მანდ. ფუ შენ! ეს ძღნერიანი პამპერსია? უი. ძღნერიან პამპერსზე მასუნინე ბიჭო? ერთ წუთი. უი, ამ ბავშვს აქვს დისბაქტერიოზი. მაგრამ ბრილიანტი აქ არის რა პრობლემა რამ შეგიშალა ხელი, რო ჩაგიცვი ეს ზამშის ძონძები? ჰა, გაბრაზდი ლურჯო ყვერო? ადრე აბანოში ვმუშაობდი. მერე ცოლი გამშორდა. ძლივს შევირიგე და ოჯახი რომ ვარჩინო, იმიტომ ვმუშაობ. ადგილის დაკარგვის არ მეშინოდეს შენ მოგიტყანავდი დედის პროჭს. რას ტირი ხარ ბიჭო, დღეში 20 დოლარის დედაც მომტყან, მაგაზე ტირი ხარ. მოდი აბა რისი ტრაკი გაქვს ერთი. მოდი. მოდი აბა. რა გენძრა? ე ე რა იყო შეუკუდო? მოდი ეხლა შენ დედას მოდი აქ. ბიჭო, მოდი, ჰა, როგორი ეხლა, ჰა? იგრძე მიწა, მოდი აქ შენ. ჰა, გაგაუთავ თუ არა? შენი დედ აი შენი. ეგრე არ ითვლება, ეგრე არ ითვლება. მამაშ თუ არ ითვლება ეგრე? მიდით ბავშვებო. ვა შენი დედ აა! ტექსი დაიქერები მართალი. ძმაო, მომისმინე, მომისმინე. შენ ამ წამლი დედას კლავ. შენ ამ წამლი ჩვილებს კლავ. სამშობლო გაბწყინდება, დამძეა მაბწყინდება. ჰეი, ჰეი. შიქო რა გაქვს? ეგ ლექსენია. არანაირი ლექსენი რა ძმაო. ლექსენი მღერის ქვეყანაზე. მე კიდე სამშობლოზე. ცოლს მოგიტყნავს და იარე მერე და ანძრიე. უყურე რა, ღირსი არ არის ეხლა მამის ცოლი რო ვაგინო. მერე არავის არ გადაუღემო. გეხვეწები, არ აღარ შემიძლია. არ გამიბლატავ და ე. ვინმეში არ შეგეშალო ბიჭო, რეიგანის ცოლს ვტყნავდი ე. ო, უკვე მოვიდნენ. ახლა ყველას ვაჩვენებ ჩემს პატარას, ცოტათი კი ვნერვიულობ ისე. რა კარგია. მიდი, მიდი. ზანგის ბავშვის ადრე სხვა რისი ტრაკი გაქვთ? რაც რენჩი ჩაუწე კაცო რა. ბიჭო.